درست بیوری دیدی سلامیز دوم رفت دمسر سازوگادو ایباد چه باشی پاسو بگو بربو که شما گلوت دیدی مطلوب با ممتنه بیستویست خست خیدی درست ساولی هم میده گیترادو دیدی درست ساولی هم میده گیتراد هم دار باشی درست چونی داوی دیشخانه شولیست دابده بیستگه گخلاوت چونی دولار چیکاسی چونی دولاری چی خویلم کارگا دیدیست را آدمیانی ها اصاری سادمیانی دابده بولی بیزنسمنات فاکتی اوراد آدمیانی رومیلی چلوپیتان مسناتی ایگو ده اخباره بود آدمیانی همس اس آدمیانی درست گخته رمده نیزلی چی مو کارگو هون موزده تخوتمت گاداد ده فاکتی اوراد ახალგაზრდა და დღეს მოკლედ დოლარი ჩის გარშემო ყველა ვტრიალებთ ან არავჩოლო ბიზნესმენის და პატრიოტი კაცის დაბადების დღეა მე მინდა მშვიდობის სადღეგრძელო დავლიო ჩემო კარგო თუ არ იქნება ჩვენი დოლარი ჩი ჩემი დავით იშხანაშვილი არ იქნება ისე მშვიდობა ამიტომ მშვიდობას გაუმარჯო ჩემო ხალხო მანამდე ჩვენი მუსიკოსები ჩემოგვეშველებიან და სანამ თქვენი ყმები გახურდება მანამდე მუსიკაც გახურდება აბა გაიხარეთ გენაცვლა დასტურ დასტურ თამადას დასტურ ნამდვილად თამადას სულბასო მეგობრებო მოგესალმებათ რესტორანი თალაკვევი და მისი უცვლელი ბენდი რომელიც არის გახლავთ საქართველოს დამსახურებული არტისტები ასევე პროპკავშირების ფესტივალის ლაურიატები სლავიანსკი ბაზარის გამარჯვებულები დუეტი ბუთქუნა და თამაზა დიდი მადლობა ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო მე წმინდა მოგესალმოთ გიზურვებთ მშვენიერი საღამოს გატარებას და იმედია დღევანდელი დღე თქვენს პატარა ისტორიაში დარჩება ზარუშლულ ფურცლად დიდი მადლობა მაშასე უერთდებით თამადის სიტყვებს და ჩვენ მინდა პირველ რიგში იუბილარს მივლოცოთ დაბადების დღე ზავიდან ვახალისებს დღეს მზიანი დარი შენი მსგავსი ჩვენთვის მხოლოდ მზეა მოიხადე შემგაცური ვალი დოლარიჩის დაბადების დღეა დოლარიჩის დაბადების დღეა დიდი მადლობა გუნდი მაგარი ამბავი გვერდის დღეს სერიოზული ახლა დოლარიჩი არ არის ეს კაცი რო დღეს რა არა გასო სერიოზულად ფიქრები ტორტი ნახე შემოსასმელში არა რა გიჟდები რა ტორტი სასაულია აუდიდესი ტორტი შეიძლება მაგა შეიშალა ჩვენ და მაგრამ ტოროშელიძის ბიჭის ქორწილში რო იყო ეს ოქროს ტორტი ეგრე არ არის მაგრამ აი თუ ძმახარ ახლა ტოროშელიძის ქორწილი არ გამახსენო თუ გაძიხარ რა ტორტი იყო ბიჭო ოქროს ტორტი იყო ოქრო ტორტი ოქრო უძახე შე დამამტრია კბილები განაცვალე გუაკეთებ შეგაიდეთ მომიშულა ახლაფასიან ტორტ ბაჟალო მაინც გააკეთე რბილია ცოტა გავსინჯო ხო შეიძლება მაგასთან ულაპარაკო ეს სიცანი ალბათ ცქერა გაბატონი რომელზე მეუბნე აი ქერა გოგონა არ უდგა შემოსასწრებში ვინ არის კაცო რაზგავს თანი ამას არ უარგა ბახი ამას არ უარგა სახი ამას არ უარგა ვინ არის სიცულია გაჩები ბიჭო დოლარიჩის და არის კაცო დოლორიჩის და არის ეს რაღაც. ბუცა ამ ქერა ანგელოზენი ლაპარაკები. ხო, შემოსასწრებში რა გქონდა? მაგაგა ახარებს ღმერთი ბუნებას ყველაფერი ერთად დაუბერტყია რაც. გულოცია მაგის ნათესაობას, მაგისთვის გემაცოლო შემიდა. ისო, რა გქონდა? შემდეგი ხარ რა გასაკეთებს? მასე ძულფასო მეგობრებო ძირფასო დავსწრე საზოგადოება ეს უშუალოდ რა პატარა ფინანსური მოგეკითხოთ არა მაგისტრის ხო ხოა გამზადებული ჩვენ ფინანსური არ არის პრობლემა კაცო ფინანსური ძირფასო მეგობრებო სამა მიირთმევთ თქვენს სუფრაზე ჩვენ გვინდა მიუძღვნათ სიმღერა ფინანსთა სამინისტროს და ბატონ ნოდარ ხადურს გთხოვთ ფინანსურზე სიმღერა გვაქვს არ გაგმიგოს ვინმე მცუდად
ne da vitvi ton tu esmit amuzkhebis abda buda kada sakhada sitkhos muda korruptsia sularunda batarallari da patara dolari khvela kupiuras chekharishen gatsia naduri nodari khaduri Saluaparez da hirgan suet Didi Matguba, esim gira, minu da, minu da, minu da, minu da, ratma unda, dolari čas. Didi Matguba, baton, dolari čas, čemo, kargo, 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 ketilo, adamia nebo, me mi da, kavak zelo, čeli supra, kahurta tkveli kučebi, kahurta musikac, čemo, damsri sazu gadobe, me mi da, tkua, meko probi, sadek zelo, čemo, ketilo, kalko. Адамიანი, რომელიც მეგობრობას აფასებს და ყოველთვის მეგობრობას ეთქა გვერდით, ჩვენი დოლარიჩი ეს გახლავთ და ადამიანი, რომელმაც მეგობრობა იმ დონეზე იცის, რომ თვითონ არის ყველაზე უკეთესი მეგობარი, ამიტომ თავისი თავისთვის თვითონ ყველაზე მაგარი მეგობარია და დოლარიც გაუმართოს თავისი მეგობრობის დავადობით, თვითონ თავისივე მეგობრობასთან დაკავშირებით, აბა შევწოდეს დაგეგზელო Dastur tamada, dastur. Aba gaihar. Didi Matguba, dzurpaso kalbatonebo da batonebo, dzurpas supras minda utkhra rom dges ak chveni dolarichis uakhlois megobrebi arien, aramardo chveni kveqnidan, arien Moskovidan chamosulebits da memat minda moveferro. Уважаемые дамы и господа, мы вас приветствуем, и мы очень рады, что вы здесь вместе с нами находитесь на грузинском застолье. Они, дорогие мои друзья, прилетели через Баку, потому что у нас с Россией сейчас нет таких отношений, но мы предполагаем, что это все уладится, и в скором времени мы будем с россиянами, как старые добрые времена. Так что... Приветствуем вас, дамы и господа, и эта песня прозвучит для вас, для наших гостей. Танцуют все! Дельфин русалку полюби, глубокой трепетной любовью. Чудоги соня и охрани, не ужьями чугает из головью. Он позабил, что на дельфине забил семью свою родную. Летал он из морских голубин на дежеде робка и поцелуя. Дельфин и русалка, сюжет это песню, твоя вам сказала гитара. Дельфин и русалка, они, если честно, не пара, не пара, не пара. Дельфин и русалка, они, если честно, не пара, не пара, не пара. Спасибо, Диди Матгуба. Но даубрунде, даубрунде, спецназгидец. Диди Матгуба, Диди Матгуба. Небо, залиян кхот, залиян кхот. Малас, асен удавана гуянепт авасцена сторрем, чуэн титон мере гагвичир деба. Титон мэхкели гвешлеба, чуэн титон мэ. Сода. Ара ушевс мере мивхэдут, уке тесат Садарис Санагуя дипломатый рамхон, цабогэбул як. Тит ми гара титон. Ак шева кучепта, шемдэг ми вакцев урадгэбас, аранис полгойма. ეს უბერება, გასულვა გაგვდა ჭირიმე თქვენ ახლა. მეგობრები ვარ, ახალგაზრდობა ამბავი, სხვა პატარა გეიფობ და გეფერებით, რომ აი აქ კაცობა რა, ადამიანობა და ჭირიმე თქვენი რა. თქვენი სახელი გენოცოლი ჭირიმე. თამაზა და ბუთკუნა. ბუთკუნა, ბუთკუნა თქვენ ხა? დიდი ბუთკუნასი ვინაც თქვენ? შვილი, შვილი, რა სნაბარები, ბაცო. მე ვერ მიცანი? ვერა? აი მაიმუნია. პატარა იქნებოდი ალბათ შენ რა. მე ისე იგი, ბაბუა შენი, ბუთკუნა,
ნავაბუა ჩემი ხვითკინა. ნავა ერთად სწავლობდნენ ციკვინა საერთაშორისო სკოლაში კლარნეტზე. აგიბარჯებს, აგიბარჯებს. ნეცოლე, გიმეცოდინი. ჩემებს ეცოდინება მე შოთი. აი ხარ, გენეცოლე რო აი მეგობრობა რაღაცა. მამას ეცოდინება, მამა ჩემთან აყოფილია სტანდარტში. მე ბრაზნიკებს ეცო ჩავალხობ იქ. გენეცოლე, რაღაცა ისეთი, ახალგაზრდული რაღაცა ისეთი, ტანცი რაღაცა რო იცეკოს კაცო. გენეცოლე, აუცილებლად და გული არ გამოვარდა, გული არ გამოვარდა, რაღაცა. არის დაბარო ბავა. წავიდა რა იგულავეთ ბიჭებო რა წავიდა გენოცოლი აქტიურად ნაგავი ნაგავზე იყრება დღევანდელ დღეს ჩიტოვიჩ ამიტომ მოვასუფთავოთ ფეხი არავის აუცილდეს გუნდა წერარი დასაკარგი აბა სიმღერა სრულდება ახალგაზრდებისთვის სპეციალურად გუთხუნასგან ხვითკინასთვის წავიდა გხოვთ I heard he had a star And so I come to see him Listen for a while And then he was this young boy A stranger to my eyes So in my pen with his fingers Singing my life is his fault Killing me softly with his song Killing me softly with his word Telling my whole life which his word Killing me softly with his song Didi madloba, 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 didi madloba А, чему дамсре საზოგადო უსაყვარლესო ადამიანებო? А, მე ერთი რაღაც მინდა თქვა. მე მინდა ბატონ ბოდიში ეს ჩიკა სულჩება რაღაცა. А, მე მინდა ბატონი დოლარიცის ჩვენი გურამიშხანაშვილის мама დავლოცო, შოპლები დავლოცო. მე მინდა ბატონი გურამი ვატყეგზელო. ასევე უდიდესი მეცენატი, უდიდესი ბიზნესმენი ბატონი გურამი, არაჩოლებრი ადამიანი, უკეთი ჯობილაცი. ნამდვილად მოусმინოთ თამადას. მე მინდა გავიხსენო ერთი რაღაცა ბატონ გურამთან. დიდი ხანია ურთიერთობა გვაქვს ჩვენ და მე მახსოვს გაჭირების პერიოდი 90-იან წლები და მახსოვს ერთხელ მივედი მევალები მაწუხებდნენ 1000 ვალი მქონდა და მივედი სათხოვნელად და გამოვიდა ბატონი გურამი ხელზე ხარზე ხელი დამარტყა და მითხრა რომ ჩემო კარგო ფული მთავარი არ არის. და ესე გამომისტუმრა და მართალია მევალეებმა მერე სული ამომხადეს. ული ამომხადეს რა ვიცი ყოველდღე ჩხუბები და რა ვიცი ვიტექი მე ცოტა ხანი სავატყობე ჩორტო ეგ არაფერი მაგრამ ეს ის სიტყვები მე არ დამავიწყება რაც ადამიანმა მითხრა თუნდაც იმას რა დამავიწყებს ჩემო კეთილო ხალხო რო 10 მანეთი ვესესხე ერთხელ 10 ლარი ვესესხე სამი დღით და სანამ არ დაუბრუნე სული ამომხადა თავი გამაძრო თავი განა იმიტომ არა რა არის მილიონერი როა მე რა კაცმა იცის ფულის ყადრი ამაზეა ლაპარაკი ბატონ გურამს გაუმარჯოს რა თქმაუდა დავიწი დოლარი ჭირდა აუმარჯოს ბატონმა თამადამ იუმორითაც დატვირთაც საღამო ნაცვალეს ვიღო ბოლომდე ერთი ორად სასიამოვნოა ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ უფალ თამადას და მე მინდა ზუსტო მეგობრებო გავაჩვენოთ ჩვენი შეგვეთები თხოვნა არის მოსული იუბილარ სურს ზეგვა და სპეციალურად თქვენთვის ბუთქუნა და თამაზა ასრულებენ ახალ სიმღერას და ზეგვავს დოლარიჩი გთხოვთ ეს დოლარი ჩემხელი ვარ ცხოვრებაში მისი მადლობელი ვარ უფულოებს არ ჭირდება ხიმილი ვალები ამ მხოლოდ ჩვენი ტკივილი დოლარიჩი ჩვენი სუფრის გულია ბევრჯერ ჩვენზე წიხლით გადაუვლია ვალზე ისევ დამირეკა დუქანმა ხომ ვერ ვიქეიფე თავის სუფალმა ეს ცხოვრება სულ ქეიფში გავლიოთ ჩამოასით თითო-თითოც დავლიოთ ცხოვრებაში უნდა იყო ამთარი თუ გინდა რომ გაიტანო სამთარი ე
ერთი ორი სამი ოთხი დოლარი ჩიპზე გოს ფორთხვით იმიტომ რომ ბევრი დალია სულან დავკრატაში რომ არ დავჩეთ მას დავალში პირფერობა ჩვენი ვალია ტაში ტაში ზე გოს დოლარი ჩი გაგბურდა თეიმპი ერთი ორი სამი ოთხი დოლარი ჩიცე გოს ფორთხვით იმიტომ რომ ბევრი დალია სულამ დავკრატაში რომ არ დავჩეთ მას თავალში პიტერობა ჩვენი ვალია დიდი მადლობა დიდი მადლობა დიდი მადლობა დიდი მადლობა დოლარიჩი გაგაცვალე აუ მარჯო სუცაყალე სადა ბიჭი გამისილ ბიჭო აბდულა თქვენი დაკრული რა თქმა ბიჭო მე ვიცეკვა ჩემ დაკრულზე ბიჭო კარგი ახლა გაგაცვალე მართლაც უხალე დაგეკვი აი რა დაგეკვი აგენტი აგენტი აგენტი